მეფე ერეკლე არის მაგალითი, თუ როგორი უნდა იყოს მართველი ქვეყნის, როგორი უნდა იყოს გმირი საქართველოსი, როგორი უნდა იყოს მებრძოლი, როგორი უნდა იყოს რეფორმატორი და პატრიოტი სამშობლოსი. იმ მძიმე ჟამის დროს ამ პიროვნებამ მაქსიმუმი გაიღო და ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ საქართველო გადარჩენილიყო. არ შეიძლება ამ ღვაწლის დავიწყება. ვინც მეფე ერეკლეს განსჯის, განიკითხავს და ადანაშაულებს, გინდა ქვეყნის შიგნით და გინდა ქვეყნის გარეთ, ის არის მტერი საქართველოსი. უნდა ვიცოდეთ, რომ მეფე ერეკლე არის ჩვენთვის ძვირფასი მეფე და ადამიანი. მინდა ქედი მოვიხარო მისი ღვაწლის წინაშე, გმირობის წინაშე, თავდადების წინაშე, გილოცავთ დღევანდელ დღეს უმრავლო საქართველოს მეფე ერეკლეს მაგვარი ადამიანები.